თბილისში ისანში ვიპოვე მაგარი ბიჭი. შიმპოს მეძახიან, ქეთის ფან-კლუბიდან ვარ. ჩემი გოდორა. გოდორა კი არა, ქალო, წადი ბანანი მამიტან. იცები დევიყარე ხალხო, კიდე ყავასასვა. ფიზიკურადაც დამღარა, სულიერადაც დამღარა. აბა ბანანის ჭამას და დალევას მიკრძალავ და ყავაც არ დავლიო. ხერ ჭა, ჭა. ერთმანეთსაც მავჭამ. ხეზე მაინც დამაყენე შეალქადო შენა, ჰა? მიდიხარ. ჩვენ დაქორწინდით. იცოდე ქალო, ოჯახში უფროსი ვარ მე. ჟილა. ეს ჯაღუდე. ეს ჩემი მე-11 ქმარია. რა გჭირს შიმპო, ვერ იცანი? ვა, ჩემი ცოლის ქმარი, შენ თლად ახლობელი ყოფილხარ. მე ვაკეთი ვაშლავი გეხსენით გასოფლიო გაჩემ ექვსგან უკან გასდით ჰოფლიო მოდით ყველამ გვესროლეთ თითო გული ჩვენო ჩემი სიმღერებით გაიხარებ თქვენო ფეხზე უნდა ეხა მე და შოთა შევეჯიბრებით ნაპოლეონების დაყუმბარება. მე რა გავაკეთო ხალხო? დამარცხდი შოთა. უვანო მომგანი გეყვერტები. პრიზი შენი იყოს. რა? ამჯერა? ვაიმე არ დიდი მადლობა ფაქიო. თუ გინდათ ესეთი ვიდეოები, დაწერეთ ვისზე.